საქალაქო სასამართლოში ეგრეთწოდებული კარტოგრაფების საქმეზე ჩვენება საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე აძლევს ლაშა დარსალია ბრალდების მხარის მოწმეა. დარსალია, რომელიც საზღვრის დამდგენ კომისიას 2020 წლიდან ხელმძღვანელობს, ამბობს, რომ დოკუმენტები აზერბაიჯანულ მხარეს გადასცეს და ქართულ-აზერბაიჯანულ კომისიას მისი შესწავლა უკვე დაწყებული აქვს. კარტოგრაფები ივერი მელაშვილი და ნატალია ილიჩოვა სახელმწიფო ტერიტორიის მთლიანობის დარღვევის მუხლით დააკავეს. პროკურატურა ამტკიცებს, რომ მათ საზღვარი ჩვენი ქვეყნის საზიანოდ მონიშნეს და საქართველოს ტერიტორიის ნაწილი უცხო ქვეყანას გადასცეს. ირაკლი ბახტაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში დეტალებით გისმენთ ირაკლი. Felicii საქალაქო სასამართლოში ამ დრომდე მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული კარტოგრაფების საქმის განხილვა. Თითქმის 3 საათი არაც მხარეების კითხვებს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ლაშა დარსალია პასუხობს. დარსალია არის ბრალდების მხარის ერთ-ერთი მოწმე და შესაბამისად დღეს ხტომათა დარბაში ბრალდების მხარის მტკიცებულებებს განიხილავს მოსამართლე. Რამდენიმე წუთიანი შესვლა გამოცხადდა სასამართლოს ხტომაზე, რის შემდეგაც მედიის წარმომადგენლებს მოგვეცა შესაძლებლობა კითხვები დაგვესვა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილისთვის და ბუნებრივია დარსალიას მისამართლე მართით მთავარი კითხვა იყო, თვლიდა თუ არა ის ბრალდებულად ივერი მელაშვილს და ნატალია ილიჩოვას. ის ამბობს, რომ ეს მისი კომპეტენცია არ არის და მხოლოდ ზოგად ინფორმაციას მიაწვდიდა დღეს ხტომათა დარბაზში მოსამართლეს ინფორმაციას. როგორც გითხარით, მიმდინარეობს ამ დრომდე განხილვა საქმის, უკვე 4 წელია ხელისუფლება ამ საქმეს იძიებს და მაყურებელს შევახსენებ, რომ 2020 წელს არჩევნებიდან რამდენიმე დღით ადრე მართველმა პარტიამ სწორედ ივერი მელაშვილი და ნატალია ილიჩოვა დააკავა. Ამის შემდგომ კი 4-თვიანი პატიმრობის შემდგომ საქალაქო სასამართლომ ისინი ხტომათა დარბაზიდან გირაოს თანხლებით გაათავისუფლა. Magaz me ვერ შევაფასებ, ეს არ არის ჩემი კომპეტენცია. Კითხვები ეხებოდა თუ რა ლოგიკით და პრინციპით ხელმძღვანელობს კომისია. Კომისია ხელმძღვანელობს ერთი პრინციპით, შეთანხმებული არის 96 წელს, რომ საზღვარი და მხარეები იყენებენ 38 წლის ხაზს და ჩემი პასუხი შესაბამისად იყო, რომ ის მასალა, რომელიც ადასტურებს ამ ხაზს, არის რელევანტური. Მე შემიძლია ვისაუბრო 19 წლის მერე კომისია რას ეხნობა. Комиссия ეხმობა ყველა მასალას, რომელიც არის რელევანტური, მათ შორის 1200000 რუკა იქნა წარმოდგენილი როგორც ერთ-ერთი მტკიცებულება ჩვენი მხრიდან კომისიაზე. კომისიამ შეისწავლა მასალები, ამჟამინდელმა. ხო, ამჟამინდელმა კომისიამ, ეს ყველა კომისია მას თავისთავად ლოგიკურად აკეთებს, ნებისმიერ მასალა, რომელიც გამოჩნდება დამატებით, შემდგომ მიმდინარეობს შეუბა რამდენად ღირებულია და იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ შემდგომ შეხვედრებზე ის მასალები, რაც აღმოჩნდა ჩვენს ხელთ, ყოფილიყო განხილული საქართველოს და აზერბაიჯანს შორის. გამოკითხა პროკურატურა მოწმე, შესაბამისად ჩვენს გვაქვს შესაბამისი კითხვები, რომ დაზუსტებული იყოს და არა ის მარტო პროკურატურას რისი გაგებაც უნდა, ან როგორ შეიძლება წარმოაჩინოს ეს. ამიტომ დაცვის ხარეს გამოკითხავ და იმის შემდეგ, კი ბატონო, იმის შემდეგ ნათელი სურათი გვექნება. მან თქვა ის, რაც კითხვებს გასცა პასუხი პროკურატურის კითხვებს და ახლა ჩვენ გვექნება ჩვენი კითხვები. Unde აღინიშნოს, რომ ქართული ოცნების მთავარი პროპაგანდა არჩევნების წინ მუდმივად იყო გარეჯის საკითხი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მხარეებს შორის თითქმის მუდმივად ხდება შეხვედრები, ქართულ ოცნებას არასდროს დაუსვამს აზერბაიჯანის მხარესთვის ეს კონკრეტული საკითხი განსახილველად. როგორც გითხარით, საქალაქო სასამართლოში პროცესი მიმდინარეობს და სწორედ მისი დასრულების შემდგომ გახდება უფრო მეტი დეტალი ცნობილი, თუ რა ინფორმაცია მიაწოდა საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე.